სასწავლო პროცესი რეალურად არ მიმდინარეობს ისე, როგორც უნდა იყოს აკადემიაში. მე ვიტყოდი, რომ დაცული არ არის უფლებები სტუდენტის და პედაგოგის ამ შემთხვევაში. პროგრამებს რაც შეეხება არ მოძველებული და ვთვლი, რომ უნდა განახლდეს ეს პრობლემები და უნდა დაიწყოს ამაზე მუშაობა. სასწავლო პროცესი არის იგივე ფორმა, იგივე ფორმატი და ხასიათი, რაც იყო წლების წინ. არანაირი ცვლილება არ ხდება რეალურად. და ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ დღეს ასწავლებელს, როცა სტუდენტი ამთავრებს, ეს უკვე მზად უნდა იყოს იმისათვის, რომ თავისი ცოდნა გამოიყენოს იმ სფეროში, რომელშიც ის იწყებს მოღვაწეობას. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ სამხატვრო აკადემიის კურსდამთავრებულს ამის შესაძლებლობა არანაირი არ გააჩნია. და ამიტომ რეალურად გადასახედია ძალიან ბევრი საკითხი. ნაკლებად იყო ჩართული აკადემია ამ პროცესებში, რაც მიმდინარეობდა თანამედროვე ხელოვნებაში, რაც მიმდინარეობს. თუმცა, აი ამ რექტორის, რომელიც გადააყენეს ორი დღის წინ, ამ რექტორის ამ ყოფნის დროს ხდებოდა ძალიან საინტერესო პროექტებს ახორციელებდა. ის იწვევდა ძალიან საინტერესო არტისტებს, ქართულ არტისტებს, რომლებიც არიან ძალიან წარმატებულები უცხოეთში, ევროპასა და ამერიკაში და ხდებოდა მათი შემოქმედების პრეზენტაცია და ვორკშოპები სტუდენტებთან. სამწუხაროდ, ამ ფაქტის შემდეგ, რაც გუშინ წინ მოხდა, შესაძლებელია შეწყდეს ეს პროექტები, რომელიც საკმაოდ გრძელვადია და ძალიან საინტერესო იყო და ძალიან მნიშვნელოვანი იყო სტუდენტებისთვის. გუშინ წინ მოვედით აკადემიაში და აღმოჩნდა ის, რომ რექტორი შეცვალეს. ეს გადაწყვეტილება მიიღო აკადემიურმა საბჭომ, რომელიც შედგება 5 ადამიანისგან, სამმა დაუჭირა მხარი ამ რექტორის ცვლილებას. ოქმი შედგა იმისათვის, რომ არის არამიზნობრივი თანხების ხარჯვა, არაკომუნიკაბელურობა რექტორის, ის თვითონ არ ურთიერთობდა პედაგოგებთან და სტუდენტებთან. და აი ამის საფუძველზე მოხდა მისი შეცვლა და გადაყენება. და დანიშნა ახალი რექტორის მოვალეობის შეცვლების. ეს მოხდა აბსოლუტურად ისეთ პირობებში, შეიკრიბა ეს სამი ადამიანი, გადაწყვეტილება მიიღეს და ამ შემდეგ გახმოვა და თვითონ რექტორიც კი არ იყო საქმის კურსში. საბჭოში მე, როგორც ვიცი, არიან ადამიანები საკმაოდ დიდი ხნის წინ იყვნენ არჩეულები. ანუ ეს საბჭო დიდი ხანი არსებობს და როგორც ასეთი ცვლილება საბჭოს წევრებს არ მომხდარა დიდი ხნის მანძილზე. ვიტყოდი, რომ ეს ადამიანები დაახლოებით წლები ამ საბჭოში არიან და მათ მიერ ხდება ისეთი მნიშვნელობის გადაწყვეტილებების მიღება, რაც ეხება ყველა სტუდენტს და თითოეულ სტუდენტს, თითოეულ პედაგოგს.